რაც შეეხება უშუალოდ თვითონ მუხლის აღსარს, ხო, მაგ კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, თავარი მანდ არის მუხლის აღსარში იოგოვანი აპარატის სტაბილურობა, რომელსაც მარტივად რო ვთქვა, ეხა ცენასთან ესე ვერ გაიგებ, ხო? იოგოვანი აპარატი ისეთია, რომ აი კუნთმა შეიძლება შეგაწუხოს და კონდეს ცენასთან განპირობებული რაღაცა ჩივილები, რამაც შეიძლება გიბოქსის ნიშანი, რომ აი ცი რა შეიძლება განიცდეს, ხო, რაღაც ჩივილები. მუხლის აღსარში არ არის ესეთი მდგომარეობა იოგოვან აპარატზე, იმიტომ რომ შენ არ იცი, არ გტკივა მარტივად, რო თქვა, არ გაქვს ესეთი ალბათობა, რომ იცი რა არის, აი მე შემაწუხა და ყავჩებდი, იმიტომ რომ დავიზღვე თავი, ოცნა ჯვარდინოგი არ გამწდომოდა. მაგრამ უშუალოდ ოცნა ჯვარდინოგის დაზიანების რისკ ფაქტორები ბევრია მარტივად თქვა, რომელიც უბრალოდ უნდა გაითვალისწინო, უბრალოდ ყოველდღიურ ცხოვრებაში, საკლუბო ცხოვრებაში ისევე აქეთკენ მივდივარ, ხო ხდებით რა, ნაკრები კიდევ ვიმეორებ, რომ ძალიან სპეციფიური მომენტები ნაკრებში ფეხბურთელის სხვანაირად ჩამოვიდეს, ამიტომ რაც შეეხება ამ საკლუბო დონეზე დაკვირვება მიდის ძირითადად ვარჯიშების დროს, დაკვირვება მიდის წინასწარი სკრინინგი უნდა ჩატარდეს, სანამ მოსამზადებელ პერიოდს დაიწყებს, ზოგადად თუ ახალი ფეხბურთელი მოდის, იმის სკრინინგი უნდა განახორციელო, ნახო რა სახსარში რა მოძრაობებია, პასიური, აქტიური, ძალიან ბევრი ესეთი გრძელი, ასე ვთქვათ, ნუსხა არის, ჩამონათვალი არის იმისი, რომ რა არის საჭირო, რომ გააკეთო იმისთვის, რომ შეამციო რისკი დაიყვანო დაბაზე, ვერ აღმოფხრი, ამ ეს წარმოუდგენელი არის, მაგას ვერ აღმოფხრი, იქიდან გამომდინარე, რომ დღევანდელი სპორტი, დღევანდელი ფეხბურთი არის ძალიან მაღალ სისწრაფეებზე და რაც თავარი არის საშინლად გადატვირთული გრაფიკი აი ამ თამაშების და ხას უსმევ კიდევ იმიტომ გეუბნებით, რომ ხა ეს ვახსენე, რომ წინააღმდეგი ვარ ამ იმის სუპერლიგის თან სამედიცინო კუთხიდან წინააღმდეგი ვარ სუპერლიგის ჩამოყალიბებას ევროპისკენ გამუნდა, რომ ნუ დატვირთვა იზრდება უფრო სპორტსმენებზე. მან შეიძლება იყოს ანატომიური თავისებურება მუხლის აღსერს, ხა ეს უკვე ძალიან უკვე მედიცინისკენ მივდივართ, ხო ხდებით, ანუ იმ თვალსაზრისით, რომ აგებულება მუხლის აღსარში უშუალოდ შემადგენელი ელემენტებსაც უკვე განსხვავებული არის, რაც ერთ-ერთი შესაძლებელი რისკ ფაქტორი იყოს. ასევე შეიძლება იყოს რისკ ფაქტორი ბიომექანიკური ცვლილება, ანუ რამდენად მოდი ასე ვთქვათ, სწორად დარბის, რამდენად სწორად არის განვითარებული მისი ოთხთავა და ორთავა, ამ ეწოდებული ჰამსტრინგების კუნთების ჰამსტრინგის ჯგუფის კუნთების ბალანსი. აი ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამის ყოველდღიურ ცხოვრებაში ნახვას, ასევე ბევრი სხვა კუთოვანი ასე ვთქვათ მასა, რომელიც ჩართული არის ამ ბიომექანიკურ რგოლში, რომელიც უნდა მოქმედებდეს სწორედ, რათა იქნას თავიდან აცილებული ეს მისი შემდგომი ასე ვთქვათ წვავი გამოვლენა, რასაც ნაჯვარდინიოგის დაზიანება ქვია. ზოგადად ჯვარდინიოგები დაახლოებით 4% არის ზოგადად ტრავმებისა, ანუ არ არის დიდი რაოდენობა სტატისტიკურად, მაგრამ ხდება. პირდაპირ გეტყვით, ხდება იქიდან გამომდინარე, რაც ზღამ ვისაუბრე ისევ და ისევ, რომ არის ძალიან ბევრი რისკ ფაქტორი. თქვენ კი აღნიშნეთ, რომ ასე ვთქვათ, იქ ზოგს რამდენჯერმე მოუვიდა, ასე ვთქვათ, ჩვენს ნაკრების ფეხბურთელს, სამწუხაროდ ეს სტატისტიკა ბოლო კოლებები არის, ასე ვთქვათ, სულ რამდენიმე თვისტინ გამოსული კვლევა არის, ძალიან არის მომატებული ზოგადად ჯვარედინიოგის, ასე ვთქვათ, დაზიანება, რეინჯური, სადაც შეიძლება იყოს იგივე ფეხის დაზიანება, იგივე ჯვარედინიოგის დაზიანება და ასევე შეიძლება იყოს მეორე საწინააღმდეგო ფეხის ჯვარედინიოგის დაზიანება, ხომ? ამიტომ მან შეიძლება სადაც 18% არის განმეორებითი დაზიანება, ეს უკვე ძალიან დიდი არის, ანუ რისკ ფაქტორი კიდან რომ 100-დან 18 ადამიანს, რომელმაც ომესა ჯვარედინიოგი დაუზნა, შეიძლება ხელმეორედ მოუვიდეს იგივე.